Κατάσταση. Κατάστα. Κατρέλο. Σαλή αντίτη παρτοπή μίτσα. Ρία ουρατέ. Σαλή გამაფრთხილებელი აქცია გავაკეთეთ რომ საზოგადოება ერთიანია ისევი მაზრის წინ რომ ნაციონალური მოძრაობა არის ჩვეულებრივი მეხუთე კოლონა და არ მიცემთ საშუალებას რომ დესტაბილიზაცია მოახდინონ ქვეყანაში. აი ამ ძალას არ აქვს უფლება მოუწოდოს ქართველებს რომ გამოვიდნენ 15 ნოემბერს და ვითომ და დაიცვან საქართველო. რომელ საქართველოს იცავენ? საქართველო რომელიც გაკიდეს? ჩვენ ვაპირებთ 15 ნოემბერს კონტრაქციას გამოვიდეთ და ყველა ძალის ხმევით არ დაუშვათ ნაც მოძრაობის არანაირი თავყრილობა. თუ იქნება დაპირისპირება, მზად ვიქნებით ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ დე გაიგოს მთელმა მსოფლიო რომ ჩვენ ნაც მოძრაობა ეს კრიმინალური ორგანიზაცია აღარ გვჭირდება, ესენი არიან დამნაშავეები. მე ვიცი რომ იქნება უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი აქცია, რაც კი ჩატარებულა თბილისში.